Batumis avtotransportchi arsebuli vakansiebis shesakheb mosakhleobis informirebulobis miznit dges dasakmebis saagentosa da shezghuduli pasokhis mgeblobis sazogadoeba Batumis avtotransport choris memorandumi gaformda. Memorandumi uvadua da igi or uzqeba choris tanamshomlobas da mosakhleobis dasakmebis khelshetsqobas itvalisinebs. Dasakmebis saagentos khelmtsvanelis tkmit memorandumi mnishvelovaniya im kutkhitats rom izleba met shans regionshi dasakmebul adamianta raudenobis dasadgenad. Memorandumis farglebshi saqiroebis shemtkhovashi aqaris dasakmebis saagento igebs valde ულებას რომ იზრუნებს უწყებისათვის კადრების ოპერატიულად შერჩევასა და მიწოდებაზე. Სააგენტო 2011 წელს შეიქმნა და დაარსების დღიდან ორგანიზაციას 7453 ადამიანი ყავს დასაქმებული. გაწერილი არის ჩვენი ურთიერთთანამშრომლობის პრინციპები, მთავარი მიზანი მოგვიხსენებათ არის ავტონომიური რესპუბლიკის ადმინისტრაციულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის დასაქმების ხელშეწყობა, არსებული ვაკანსიების შესახებ ინფორმაციის მოწოდება და შესაბამისად შესაფერისი უნარჩვევის კონი კადრების ოპერატიულად შერჩევა. ფიქრობთ, რომ ეს ძალიან დიდ შედეგს მოგვცემს, რადგან დასაქმების სააგენტოს ასე ვთქვათ უკვე ბაზა აქვს შექმნილი იმ ადამიანებისა, რომლებიც საჭიროებენ ასე ვთქვათ დასაქმებას, ჩვენ კიდე ამას ნაკლებ დროში, ნაკლებ დანახარჯებით მივაღწევთ ურთიერთთანამშრომლობის პრინციპიდან გამომდინარე.